Ყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი ქალაქში არსებული პრობლემური საკითხების ადგილზე გაცნობას კვლავ აგრძელებს. რობინზონ გვენეტაძე მორგი გასვლითის სამუშაო დღე 23 სექტემბერს ინფრასტრუქტურული ობიექტების შემოვლით დაიწყო. მუნიციპალიტეტის გამგებელი სამსახურის უფროსებთან ერთად ჯერ სპორტის სასახლეზე პირველი ეტაპის სამშენებლო სამუშაოებს გაეცნო, ხოლო შემდეგ საცურაო აუზზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. მისი განცხადებით, ორივე ობიექტზე პირველი ეტაპის სამუშაოები უკვე დასრულების ფაზაში იმყოფება და აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა მომავალი წლის მეორე ეტაპის სამუშაოების დაფინანსებაზე. ნახეთ სპორტის სახლის მშენებლობის საკითხი. სადაც დაფინანსება იყო გამოყოფილი 400,000, ათვისებულია 350,000, მიმდინარეობს სამუშაოები 60,000 ლარის. იქ ახლა ძირითადად ხდება კოლონებისა და რიგელების გამაგრება, გადამაგრება, ბეტონის კარკასში მოქცევა და შემდეგ მოპირკეთების სამუშაოები გრძელდება და ამ ეტაპისთვის, პირველი ეტაპისთვის სამუშაოები უკვე სრულდება. ამის გვერდით არის ჩვენთვის ყველაზე მთავარი და სასიქადულო საცურაო აუზი, სადაც დღესაც მიმდინარეობს მშენებლობა გრაფიკის მიხედვით. იქ დარჩა ახლა სამუშაოები 20,000 შესასრულებელი. მთავარი ის არის, რომ იქ მისასვლელი გზა აიღება, დროებით მისასვლელი გზა იყო, პანტუსი ქვია მას, უფუჭებს იერსახეს ქალაქს. იმ დროისთვის აუცილებელი იყო, ჩვენ ახლა მის აღებას ვაპირებთ, როცა კი მიწას შევიტანთ, მიწისა სამუშაოებს დაამთავრებთ, ავიღებთ, გავასუფთავებთ მოედანს. ახლა ამ წუთას შეღებით სამუშაოებს კარკასზე, დამთავრებულია დამხმარე ნაგებობების, ანუ დუშკაბინების მშენებლობა თავის დანაშენებელი ოთახებით. წელს ჩვენ ვაპირებთ ვიმუშაოთ მეორე ეტაპზე მომავალი წლიდან. გვაქვს იმედები, რომ დაფინანსდება სრულად და მომავალი წლისთვის უკვე შემილია თამამათავ თქვა, რომ მოვიწევ სტუმრებს და ვანახებ აღდგენილ საცურაო აუზს. მუნიციპალიტეტის გამგებელი ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ პარკში განათების მდგომარეობითაც დაინტერესდა. ის სამსახურის უფროსებთან ერთად ტყიბულის ბაზარშიც იმყოფებოდა, სადაც მოვაჭრეებს შეხვდა და მათ პრობლემებს ადგილზე გაეცნო. აღნიშნული შეხვედრების მიზანია მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემური საკითხების ახლო შესწავლა და რიგი ღონისძიებების დაგეგმვა ამ პრობლემების გადასაჭრელად. მე მაგალითად რაც სიტყვები მითხრა, ძალიან სიამოვნებს და იმედი მაქვს, რომ გავგემართლებს, რა ვიცი. პირველი მიზანი არის, რომ ცოცხალი კავშირი ქონდეს ადამიანებთან, ვინც ჩვენ მხარი დაგვიჭირა და დღეს ჩვენ უთხარით ადამიანებს, რომ ეს კავშირი არ გაწყდება. ერთი თვე იყო ჩვენთვის ძალიან ძიმე თვე კადრებთან დაკავშირებით, აბსოლუტურად დავალაგეთ ყველაფერი. შემოვლის შემდეგ ვფიქრობთ, დავჯდეთ, მოვითათფიროთ, გავაანალიზოთ, რა უნდა დავგეგმოთ იმ პრობლემების გადასაწყვეტად, რასაც ჩვენ ვაწყდებით ამ შემოვლების დროს. და დღესაც პირველ საათზე დანიშნულია ესეთი ტიპის თათვირი, რომელიც შეკრავს არამარტო პრობლემების ნუსხას, არამედ დასახავს, დავსახავთ გეგმებს მათი გადაწყვეტისათვის. მსგავსი ტიპის გასვლითის სამუშაო დღე სავარაუდოდ თვის ბოლოსაც მოეწყობა, სადაც ქალაქის ცენტრალური ქუჩის შემოვლა ამით დასრულდება, ხოლო შემდეგ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემური საკითხების ახლოსგაცნობას უბნებსა და სოფლებში დაიწყებენ.